ნაკიდი მედია საშუალებები და რეიტინგები. რატომ აშუქებს ქართული მედიის ზოგიერთი ნაწილი პრეზიდენტის ვიზიტებსა და შეხვედრებს არასწორად? რატომ ამახვილებს ყურადღება ზოგიერთი ტელევიზია იმაზე, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტებზე დასასწრებად ხალხი სხვადასხვა რეგიონებიდან მიყავთ? ვინ არიან დეგრადირებული მედრელები ან ის ბევრი ინგლისელი და ამერიკელი, ვინც რეგიონებში პრეზიდენტის გამოსვლებს ესწრება? ეს ის საკითხებია, რასაც პირველი პირი ხონში შეკრებილ მოსახლეობას უზიარებს. სარტაშვილი, მედია საკუთარი სიმართლით თავის დაწყნარებას ურჩევს პარალელურად ის შეტრებილებს რევოლუციამდელ პერიოდს და ბოლო 8 წელს ახსენებს. 1 ოქტომბერი არის ყველა ამ კორუმპირებული ელემენტის, ყველა ამ კრიმინალურ ელემენტის და ჩვენი დამხრობის ბოლო მცდელობა, უკანასკნელი გაფართხალება. ეს სიტყვები მიხეილ სააკაშვილმა ხონელ მოსახლეობასთან შეხვედრისას წარმოთქვა. აქ იმან პოლიტიკური ოპონენტების ბოლოდროინდელ ბრალდებებს კიდევ ერთხელ უპასუხა. ესენი ვისაც ვინ შეჩეულია ყველაფრის ყიდვას, ყიდო და ბევრი რაღაცა იყიდება, რეიტინგები შეიძლება იყიდო, პრესა დაბილად იყიდება და იძახიან. ავიდა სიმაში, რა ქვია, ავიდა სვანეთში, დახვდა მიშას ბევრი ხალხი. არ იყვნენ ეგენი სვანები, ეგენი იყვნენ თურმე დეგრადირებული მეგრელები, მათ ციტატა მოყავს. აჭარაში შევიდა, აჭარაში თბილისიდან ჩამიყვანია ხალხი 9 საათს ავალში. 20000 კაცი რო იყო. იქ აჭალები ვერ შეამჩნიეს რაღაცა. მიხეილ სააკაშვილმა საპარლამენტო არჩევნებზე ამომრჩევლის აქტიურობაც იწინასწარმეტყველა და შეკრებილებს ვარდების რევოლუციამდე პერიოდიც გაახსენა. თითოეულმა ჩვენგან უნდა დაუსვას საკუთარ თავს ერთი ელემენტარული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. საქართველო არის თუ არა უკეთესი ქვეყანა, ვიდრე ის იყო და საზოგადოება, ვიდრე ის იყო 8 წლის წინ? პრეზიდენტის ამ გამოსვლას საპარლამენტო ოპოზიცია გამოეხმაურა. ქართული დასის ლიდერი მიიჩნევს, რომ სააკაშვილს არჩევნების ეშინია. ქრისტიან დემოკრატები კი სააკაშვილს არ ურჩევენ ქვეყანასთან თავის გაიგივებას და თავის შეკავებისკენ მოუწოდებენ. ისი ასეთი ხმამაღალი საუბარი უფრო ისტერიკის მაჩვენებელია, შიშის მაჩვენებელია და შიში არის მის გულში და სულში დაბუდებული ძალაუფლების დაკარგვის გამო და მე იმპასუხისგებლობის გამო, რაც მას დაეკისრება მას შემდგომ, რაც დაკარგავს ძალაუფლებას. ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი წარმოდგენა საკუთარ თავზე, ესეთი ლუი მე-14 მახსოვს საფრანგეთში, ამიტომ სააკაშვილს ჯობია თავისთავის ქვეყანასთან გაიგივებას ურჩევნია ეფიქროს იმაზე 2 ოქტომბერს რას გააკეთებს, უმეტრო მე ვიცი რომ არქიტექტურაში, მხატვრობაში აქ რაღაცა გატაცებები და წავიდეს და ხატოს. პრეზიდენტის მიერ ამომრჩეულთან შეხვედრისას ქართული ოცნების ხშირსენებას კოალიციის ლიდერები ასიაფასებენ. ვინც ჩვენს მხარეს არ არის, ის ჩვენი მტერია და მტერი უნდა განადგურდეს. ზუსტად ესე ლაპარაკობს საქართველოს პრეზიდენტი და ამიტომ არ უნდა გაუკვირდეს თუ მას, მის გამონათქვამებს და მისი ხელისუფლების წევრების გამონათქვამებს სწორედ ლენინიზმის ნიშნებს შეატყობენ. ხონის მოსახლეობასთან შეხვედრისას ქვეყნის პირველმა პირმა არჩევნების გარდა სოციალურ ჯანდაცვისა და სოფლის მეურნეობის სფეროებში განსახორციელებელ პროგრამებზეც ისაუბრა.